טכניקום חריס, אז שחבא מגורים פרינציפ של גייר קוייט. הוא שם חובה של פרינציפ שונה גייר קוייט. אדמי אין סעלה מוקד דבס חלס, אם אז פסס צינה סרגה עזרי בולנות ולגעה כתפס, זה ארס געה כתפס. אמיתום, פרינציפ של שירה צהרונה יגוס, זרגור צהרונה יגוס, מגור אגו, צינה סע, איסס איכו נאצ'ו נבי. טכניקורים חרי, תאורולו דנת בי, תאוצי לבלת פרינציפ של רצונה יגוס, געה עזרי בולי, איס ארי זוסטת איס קצר אלי, סקר תולוס תאורו בי, זאת גנ ორეთას ოთხმეცი სამი არის ქალაქი თბილისი გარემოს დაცვის ტექნიკური რეგლამენტების დამტკიცების თაობაზე. ეს არის ნომერ პირველი ის დრის საბუჯროზე ეკეთება ყველაფერი ეს ჩამოდენითი კანალიზაცია ჩამოდენითი წყლების ჩადინება რეგლამენტის გათვალისწინების გარეშე ეს არის უხეში დარღვევა. ამიტომ ეს არის ნომერ პირველი პუნქტი. ეხლა თანმიმდევრულად რომ მივყვეთ გავიცნობთ აგერ პრინციპში რომ ჯერ ეს ერთი ყველაფერში თავი დავანებოთ აუცილებელი ლიტერატურა. ლიტერატურა ეს არა ადამიანი დაჟდა და ერთი დღე და ორი დღე წაიკითხოთ რაღაცა ისწავლო ეს გამორიცხული ეს. ეს უნდა იყოს თეორიული დონეზე უკვე გასული ადამიანი. უნდა იცოდე რა წარმოადგენს, რასთან შეხება, რა უნდა გააკეთო, წინას არ გააზრებული უნდა ქონდეს და ამის და მიხედვით, ხოლოთ ამის და მიხედვით და ესაც ვაჩვენე მე რეგლამენტის გათვალისწინებით ხდება უკვე პროექტის დადგენილება, პროექტის შედგენა. პროექტი შედგენა ეს უკვე პრინციპში ის არის ის პროფესიონალიზმია, რაც უკვე ადამიანს გააჩნია და რაც პირადად მე უკვე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გამაჩნია და ვიცი, გააზრებული მაქვს უკვე ის, რაც ტექნიკური მხარე გიჩვენეთ, ცოტა ხნის წინ, ეს მიქნება ზუსტად ასე, ისაც გაჩვენეთ იქ, ამოღებული არის და პროცესში არის, იმ პროცესში არის, რომ ყველაფერი გასწორდება და გავა იმ რეჟიმზე, ჩვენ რეჟიმზე, რომელიც მემჩვევია და იქნება ისე ჩამოყალიბებული, როგორც საჭირო ყოველივე რეგლამენტის გათვალისწინებით. აი ტექნიკური მხარეს დავიდავანებოთ, ეს არის თეორიული მხარე. თეორიული მხარეზე პრინციპში რომ ვიმჟეროთ, ეს არის აი ეს ეგრეთ წოდებული პირველი მიმღები ბუნკერი, რაშიც ხდება პირველი ჩამონადენი შემთხვევაში და მით უმეტეს ეს სასტუმრო შემთხვევაში, არა აქ მნიშვნელობა არა მარტო სასტუმრო შემთხვევაში, კერძო სახლი იყოს, აგარაკი იყოს. ოღონდ არ ვარ ჩვენ დაზგოვილი ჩვენ იმით, რომ საკანალიზაციო ჩამონადენ წყლებში მოხდება. ყველა მით უმეტეს სასტუმრო შემთხვევაში ეს გამოუვალი სიტუაციაა და არ არის ჯერ გქონია ამაზე უკვე საუბარი და ამაზე უნდა გავითვალისწინოთ, ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ და არის პირველ მიმღები ბუნკერში გათვალისწინებული სიტუაციაც. სადაც ადამიანს აქვს საშუალება და დააკვირდეს, კვირაში ერთხელ მაინც ის ტექნიკური თვალსაზრისით ვინც ექნება ადამიანი მომსახურებაში და დააკვირდეს, შეხედოს, ჩაიხედოს, არის პირველ მიმღების სეტკა, ეგრეთ წოდებული დამჭერის სეტკა და ამასობაში გამბრქვევი, აი ხედავთ. კარგად ხედავთ თქვენ პირველი ჩამოდენა არ მოხდებოდა უხეშად. ანუ ტალღისებულად თვისებით არ უნდა ხდებოდა, ეს უნდა ხდებოდა პირდაპირ დარტყმის, რაც ხდება ეგრეთ წოდებული ორგანული მასების დაშლა. დაშლა მით უმეტეს მერე ამ ჩერეს ეგრეთ წოდებული უხეში ფილტრის გავლენ შემთხვევაში სრულიად დაშლა არ ხდება, მაგრამ ის პროცესი უკვე ხდება მეორე თანამდებულად რომ იყოთ, მეორე პროცესზე უკვე მიმავალზე არის გათანამრებული. ანუ ის ნაწილაკები, რაც ფიზიკურად პრინციპში უნდა დაილექოს ქვემოთ, უკვე ხდება ამ პრინციპზე დაყრდნობით შეთავსება და ხდება ფიზიკური თვისება, ანუ ჩამომავალი წყლები, ჩამომავალი მიმღები ბუნკერში, ხდება ფიზიკურად დალექვა. ეს პროცესის გარდაუვალია მეგობრებო. პირველ ბუნკერში ყოველთვის ხნახერს ხორციელდებოდეს პირველი დარტყმითი პროცესი, საუცილებლად კიდე მიუთითებ იმას, რომ ეს უნდა იყოს გათვალისწინებული, ეგრეთ წოდებული ერთდროული დარტყმის შემთხვევაში, ანუ მთლიანი ხარჯის შემთხვევაში, ეს სამივე ამ სიტუაციაში სამი სეპტიკის მოცულობით შეფარდებაში გვექნება 8 კუბიანების. ანუ ჯამში გამოგვიგდება 24 კუბი, მაგრამ პირველი მიღება ეს 8 კუბი აუცილებელია. გარდაუვალია ეს სიტუაცია, სადაც უნდა ხდებოდეს ეგრეთ წოდებული ფიზიკურად დალექვა. აქედან უკვე ის მსხვილი ნაწილაკები უკვე ჯდება ფსკერზე და მეორე განაცვლაზე აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს ეგრეთ წოდებული სამკაპით, ანუ პირდაპირი განაცვლა არ უნდა ხდებოდეს არც ქვემოთ. ამას ყოველივე საერთ თავისი ზომები, რაც იქნება აუცილებლად გათვალისწინებული და აუცილებელი ამ შემთხვევაში კიდე ის არის, რომ ხდება ბუნებრივი ეგრეთ წოდებული აერაცია. აი ბოლო ჯამში რო გავალთ, აი უკვე ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური სეპტიკის, რაც იქნება ამ საფილტრაციო სისტემის დაბოლოება, უკვე ნახავთ რანაირად ხდება ბუნებრივად აერაცია და ეგრეთ წოდებული ფანური მილი, აქ ნახავთ ეს არის ნაჩვენები, სად უნდა მიედინებოდეს ის, რომ ჩვენ ვერანაირად ვერძნობდეთ ტერიტორიაზე სუნს, ეგრეთ წოდებულ არასასიამოვნო სუნს. მეორე მუკერში
აქვეაღნიშნა რომ მეორე მუკერში უკვე გადადინების შემთხვევაში ხორციელდება პირველ ბუნკერში უკვე 25-30%-ით ხდება ბუნებრივი, რა თქმა უნდა, პრინციპში თვალსაზრისით დალეკვა ამასების, გადადინება ხდება მეორე მიმხებში საოცრებლად უნდა იყოს გათვალისწინებული წვლილნაწილაკების გადამოვალი, რაც პირველიდან გადავა პრინციპში და არა ამ სიტუაციიდან დაზგველი არ ვიქნებით არასოდეს. მაინც გადავა მეორე ბუნკერში, მაგრამ იმ ნაწილაკების შეკავებაც უნდა ხდებოდეს მეორეში, მაგრამ მეორე ბუნკერში, მეორე სეპტიკის მეორე ნაწილში უკვე მიმღების შემდეგ უნდა ხდებოდეს უკვე მიღწოდებული აერაცია. აერაცია ეს ის თვისებაა და მით უმეტეს ჩვენ შემთხვევაში ბიოლოგიური გაწმენდის შემთხვევაში, სადაც უნდა ხორციელდებოდეს ეგრეთ წოდებული ანაერობული, არის აერობული და ანაერობული აქტიური ბაქტერიების. ანაერობული ბაქტერიები, ანუ ჟანგბადის გარეშე ვერ იარსებებენ, ამიტომ ყოველთვის საჭირო არის ამ რეზერვუარის პრინციპში მეორის და მესამის აერირება. ფიზიკურად აერირება, ანუ უერთდება სპეციალური, არის სისტემა, შემონტაჟდება კომპრესორი, რომელიც მონტაჟდება ეგრეთ წოდებული ავტომატიურ რეჟიმში, ანუ ტაიმერით, და ხორციელდება მოცულობის დამიხედვით ამ მასის ტექნოლოგიურად, კი ბატონო, ზუსტად ტექნოლოგიურად და იმ დროის გათვალისწინებით, რაც არის საჭირო, რომ მოხდეს ის თვისება, რომ დაიწყოს ამ ეგრეთ წოდებულმა ბიოაქტივატორმა მუშაობა, ბიოლოგიურმა მოხდეს ამ რეზერვუარში ბიოლოგიური პროცესი, მოხდეს დაშლა იმ ნაწილაკების, ორგანული ნაწილაკების დაშლა და გახორციელების ამის შემდეგ მესამე ბუნკერში ამის გადასვლა. ანუ მესამე ბუნკერში ფაქტიურად გამოდის 65 პლუს მინუს 65 70% დაწმენდილი წყალი, რაც უკვე გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ზედაპირულად გაუშვოთ წყალი, აი ხედავთ ეგრეთ წოდებულ სადრენაჟე. არის ეგრეთ წოდებული სადრენაჟო მინდვრები, რასაც ქვია, ეს ტექნოლოგიურად ზუსტად ასე ქვია ამას, უკვე მესამე ბუნკერი და ფაქტურად შეგვიძლია გაუშვათ. მაგრამ ამ პროექტში ამის საშუალება არ გვაქვს, რადგან იქვე გვაქვს ჩვენ დაშორებით, სადაც მიახლოებით 7-8 მეტრა, მაქსიმუმი 10 მეტრა, ეგრეთ წოდებული ხელი, რომელიც ჩაედინება პირველ ნაწილში, მე ეს გიჩვენეთ. ამიტომ მესამე ბუნკერიდან, მესამე ბუნკერში ხდება აერაცია, გამოდის 65-70% უკვე გაწმენდელი შამონანდენი წყლები, გადაედინება ბიოლოგიურ სეპტიკში. ბიოლოგიურ სეპტიკში ეს ეტაპები არის გათვალისწინებული, ეს 3 ეტაპი, ესე გამოდის წესში ჩვენ ფაქტურად გამოგვიდა ორმაგი ციკლი ჩამონადენი წყლების გაწმენდის. მაგრამ ეს ერთ სივრცეში მოქცეული თვისებას კიდევ ემატება ის, რომ შემომავალში არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული დარტყმის თავიდან ასარიდებლად, ანუ აქ უკვე ძალიან პასიურად ჩაედინება წყალი, აი თავიდან თვითონაც ხედავთ და არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული აერატორი. აქაც ხდება ეგრე, ასე ვთქვათ, ბუნებრივად აერეშთან თქვა და უკვე მიეწოდება კიდევ ჯერ მეორე 70%-იან გაწმენდელ ჩამონადენ წყალს, კიდე მიეწოდება დამატებითი აერაცია. აერაცია უკვე ბუნებრივად, ამიტომაც ქვია ამ პროცესს დეაერაცია, ანუ დეაერატორი. ჩამოდინება ხდება, აქ არის ჩამონტაჟებული უკვე ბიოლოგიურ სეპტიკში ეგრეთ წოდებული მასა, აი ბუნებრივი თვალსაზრისით რომ განვიხილოთ და შევადაროთ, მასა არის მიახლოებული თავისი თვისებით ზუსტად იმ ხავსთან, რაც მე გაჩვენეთ პირველ ნაწილში, სადაც ხდება ამ ეგრეთ წოდებული აქტიური ბაქტერიების დამკვიდრება. ანუ ფიზიკურად და ბუნებრივად გამოდის, რომ სეპტიში რაც მეტი გვექნება ბაქტერია, აქტიური ბაქტერია, აერობული და ანაერობული, აქვს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა, რაც უფრო მეტი იქნება, მით უფრო მნიშვნელოვანია. მაგრამ გადამეტებული წარმოება, მეგობრებო, ეს უნდა ხდებოდეს წინასწარი გათვლითი პროცესი არის და ამ ეგრეთ წოდებული აქტიური ბაქტერიების დამკვიდრება ბიოლოგიურ სეპტიკში, რაც აუცილებელია. ეს ბიოლოგიური სეპტიკის ბოლო გამოსვლა უკვე, რაც უკვე საშუალებას გვაძლევს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით 97-98% გაწმენდელი ტექნიკური წყლის საშუალებას გვაძლევს რეგლამენტის გათვალისწინებით ჩაედინებოდეს მდინარეში. ამასობაში ჩვენ ბოლო გამოსვლაზე კიდე გვაქვს ჩამონტაჟებული ის უკვე ბიოლოგიურ სექტორში არის გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული ის მყარე მასა, რაც ნაწილში მე მოგახსენეთ
პუზონანი. პუზონანი არის მშვენიერი ის ვულკანური მასალა, ვულკანური ეგრეთ წოდებული მინერალი, რაშიც აქტიური ბაქტერიის მოხვედრის ფიზიკური თვისება არის რას წარმოადგენს მეგრულ პუზონანის. აქტიური ბაქტერიის მოხვედრის შემთხვევაში ეს პუზონანი იწყებს თავის თვისებას და თავის თვისება ხორცილდება მის ფილტრაციული თვისებების აქტივაციას. ანუ ყველაფერს თავი დავამალოთ პრინციპში აქ 65-70% ბუნებრივი პროცესები არის ჩამოყალიბებული. ანუ პირველი გარდაუვალი რაც არის, ანუ ჩვენ ვიღებთ პრინციპში ნიტრიტები, ჩამონადენი ორგანული კანალიზაციის ჩამონადენი წყლები, ეს არის ნიტრიტები. ეს უკვე გადავიდოთ, რომ გადავიდოთ ეგრეთ წოდებულ პროფესიონალურ ენაზე, არის ნიტრატები. ნიტრატებიდან ჩვენ უნდა მივიღოთ ნიტრატები. ნიტრატები ხდება ნიტრატების განეიტრალება მეორეში აერატორით, მესამეში უკვე ეს გარდაუვალი პროცესებია და ბიოლოგიურ სეპტიკში ჩამდინარე წყალი, ეს არის უკვე 100%-იანი, 100%-იანი 97-98%-იანი გაფილტრული ტექნიკური თვალსაზრისით, რასაც თქვენ წარმოიდგინეთ უმეტესობას გავიკვირდებათ, არის ხმული ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური სეპტიკები, სადაც ბოლო გამოსვლაზე ჩემი თვალეთ მინახია გერმანელები კიდე ცვავენ ასფას, მაგრამ ეს ცოტა გადამეტებულია და რა ვიცი, მეგონე მასე თვისება და ასეთი პრაქტიკა ჩემი თვალსაზრისით მიუღებელი. ბოლო გამოსვლაზე ამ პროექტში კიდე იქნება გათვალისწინებული მეორე ეტაპი, რადგან ამ სასტუმროს ამ კომპლექსს ექნება წყლის მომზადების პირველი პროცესი და მეორე ეტაპი იქნება ბასეინი. აქ არის გათვალისწინებული აუზი, საყოველთაო აუზი, საყოველთაო აუში, როგორც მოიხსენებათ, არის აქტიური ქლორი. აქტიული ქლორის პირდაპირი ჩადინება სექტეში გამოუვალია, არ შეიძლება, მიუღებელია. ამიტომ უნდა ხდებოდეს წინასწარი მისი დამუშავება დიაქტივატორით, რასაც ქვია ხლორის მოშორება, და ამასობაში კიდე უნდა იყოს გათვალისწინებული. აი თქვენ აქ აკვირდებით ჩამონადენ წყლებში არა აქვს მნიშვნელობა, ეს იქნება სისტემურად მომხმარებელი სისტემის გარეცხვის პროცესში დაუშვათ გათბობის სისტემა, ბოილერიდან ჩამონადენი წყალი, სარეცხე მანქანიდან ჩამონადენი წყალი, ვანიდან, კუხნიდან, ეს ყველაფერი ამ წყლის გადამუშავება ხდება დაუშვათ კუხნის პროცესში. აუცილებლად უნდა დაუყენდეს ეგრეთ წოდებული სეპარატორები, სადაც უნდა ხდებოდეს აქტიური ცხიმების შეკავება, რადგან ცხიმების მოხვედრა ბიოლოგიურ სეპტიკში და ბიოსეპტიკში არ გვაძლევს იმის საშუალებას, უბრალოდ არაზრს უკვე საშუალებას იმ ბიოლოგიურ აქტიურ ბიოაქტივატორების მუშაობას, გამართულ მუშაობას. ამიტომ ეს თავიდანვე უნდა იქნას მოშორებული. ამიტომ ამ პროცესს ქვია პირველი ეტაპი, ის რაც დასალევი წყლის მომზადების პროცესი, აი ამას აკვირდებით აქ, და მეორე ეგრეთ წოდებული ულტრაფიალეტური დამუშავება ამ წყლის, ჯერ დასალევი წყლის, რაც უკვე არის 100%-ით გამართული, 100%-ით ეს არის სერტიფიცირებული დაანადგარი, ასე ვიტყოდიმე, ტექნოლოგიურად გამართული, იმიტომ აქ ხდება ზუსტად ультра ფიალეტურ ეგრეთ წოდებულ ფილტრში უკვე ხდება, ხორცილდება 100%-იანი წყლის გაფილტრა, როგორც დასალევი წყლის შემთხვევაში, ასევე ტექნიკური თვალსაზრისით. ასე რომ ასეთ პროცესებში ვართ ჩართული და ყოველთვის ვითვალისწინებთ, არ გეგონოთ მეგობრებო ის, რომ აქ ხდება რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყოს, გათბობა წარმომარაგება არის ჩართული ის პროცესებში, რაც ყოველთვის არის გათვალისწინებული კიდევჯერ ვიმეორე რეგლამენტით, რაც აუცილებლად არის დაყნობილი ჩვენ გამოცდილებაზე, სწავლაზე, ცოდნაზე და არა ისე, რომ ობიექტზე სწავლის პროცესში ხორცელდებოდეს მითუმეტეს ასეთი პროცესები, და აუცილებლად სახელმწიფოს არ აინტერესებს რამაირად, როგორ და რა პროცესები იქნება ეს რეგლამენტი შესრულებული. სახელმწიფოს აინტერესებს ერთადერთი ის ანალიზი, რაც უნდა ექვემდებარებოდეს აი ზუსტად აი ამ მიღებულ მნიშვნელობას განსაზღვრის მეთოდები, ანალიზი ტექნიკური, როგორც ტექნიკური წყლის, ასევე აუცილებლად დასალევი წყლის. ასე რომ მეგობრებო, გაითვალისწინეთ, ეს პროცესი არ არის ასე თქვა წყლებრივი წამოსარტყმელი და უმეტეს რომ გონიათ, რომ ეს არის უბრალოდ როგორც ბჭყალებში განსაზღვრა ამას ადრე მიღებული
ბოდიში და კანალიზაციის ჩანადენი წყლის ორმო იყო, ამას ვია ორმო, ეს არ არის ორმო. აქ ხდება კიდევ ერთი გავიმეორებ 97-98%-ით ბიოლოგიურად გაწმე და ჩამავალი წყლების, რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის ჩაიდენებოდეს ახლო მდებარე მდინარეში, ხელეში, რაც აუცილებელი არის და ყოველთვის უნდა ვითვალისწინებდე მე და ვითვალისწინებ მე იმას, რომ პირველ ხარისხოვნად ჩემთვის ყოველთვის არის გარემოს დაცვა. შეუნარჩუნოთ გარემო ჩვენ შვილებს, ჩვენ მომავალ თაობას, ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. მომავალ შეხვედრამდე. ადვილი თვალი, ეს მნიშვნელოვანი პროექტია, დამთავრების პროცესში აუცილებლად კიდევ გიჩვენებთ. მომავალ შეხვედრამდე, მეგობრებო. წყალტუბოში ვიმყოფებით. მეგობრებო, საბჭოთა კავშირის ნაგებობები, რაც არ უნდა დავცინოთ, ჩვენივრად არის შენარჩუნებული. ავისი აერაციით, გამომავალი წყალი, გამომავალი წყლის სიმკვრივე შეხედეთ და ჩამომავალი. ჩამომავალი წყალი არის განსაკუთრებით სუფთა, გაჩერებული წყალი. იგივე არა თაკინა. აწყებულია ახალი პროექტი. იმყოფებით პრომეთეს ღვიმეში და ამონტაჟებთ ეგრეთ წოდებულ ბიოსეპტიკს, კანალიზაციის ჩამომავალი წყლები, სადაც რის ჩადინებაც უნდა ხდებოდეს ისე, როგორც არის რეგლამენტში გაწერილი და არა თვითნებურად, აი ამ ჩამომავალ ეგრეთ წოდებულ ღელეში, რომელიც უერთდება აი აქ, ანუ ფუძე არის ეს. ეს არის ეგრეთ წოდებული მინი სარეგულირებელი პლატინა, სადაც არის გაჩერებული წყალი, ზემოდან ჩამომავალი, სარეგულირებული და მოედინება ნაკადი. ეს კი კომენტარის გარეშე. სახელმწიფო რომელიც ითხოვს. თვითონ აი ასე არ მოწესრიგებული. კანალიზაციიდან ჩამომავალი წყალი. აი ასე ხდება წყლის გადინება. ბუნებრივი აერაციით. კი ბატონო, აი ზუსტად ეს არის აერაცია და იქ ძირზე, რასაც უყურებთ, ზუსტად ის მცენარეულობა, ხავსი ეგრეთ წოდებული, რაც არის მჭიდროდ, მე წარმოედგინეთ, ბეტონზე მოკიდებული, რაც ახდენს ზუსტად იმ თვისებას, რასაც ჰქვია ბიოლოგიური აქტივაცია, რაც კლავს მიკრობებს, შთან თქავს, აძლევს წყალს იმის ჩამონადენი, წყალს იმის საშუალებას, რომ შთან თქოს ჟანგბადი, ამკვრივებს შვენივრად გაწმენდილი წყალი. როგორ მოგწონთ? საბჭოთა კავშირის ნაგებობა ზუსტად ეს, რაც არის შენარჩუნებული. ეს გიდროფორული გამანაწილებელი, ჩვენ წარმოვიდგინეთ დღემდე პრინციპში ფუნქციონალში ეს. ხომ ხედავთ? ნაკადის მომატების შემთხვევაში და ატრიალებს. ჩამონადენი წყლის დაკავებები ხდება აქ, ეგრეთ წოდებული ზადვიშქებით. ხედავთ 1, 2, 3, 4 მასების გაჩერებას თავისი რეგულაციით. რეგულირებით განშტოებული არის და ჩაკეტილია ეს სექციები და რეგულირებადი არის ამჟამად 1. ხედავთ. შვენერი ამინდია დღეს წყალტუბოში. სიამოვნებაა. აი ზუსტად ეგანაც გიჩვენეთ, მეგობრებო, აი. ზუსტად იქ წინ საყოველთაო ეგრეთ წოდებული საპირფარეშოთან და ტუალეტიდან, როგორ დავარქვათ, ჩამომდინარე წყალი, რომელიც ჩაედინება ზუსტად აი აქ. რაც არ უნდა ხდებოდეს 21 საუკუნეში. და მე გაჩვენებთ ადევნეთ თვალე ჩვენს მიერ, უბრალოდ ჩემს მიერ,
დაპროექტებულია, დამონტაჟებულია, აი უკვე პირველი ეტაპი გავლილია, ეგრეთ წოდებული, ჩადებული მონოლითური ნაგებობები ამოღებულია. რადგან არასწორად იყო დამონტაჟებული. იქნება ყველაფერი გადაკეთებული. ისე როგორც არის რეგლამენტში გაწერილი და სასტუმროდან და ამ კომპლექსიდან თვითონ ჩამომავალი წყლების სისუფთავე იქნება გათვალისწინებული ისე, როგორც საჭიროა და არა ისე, როგორც მე მინდა. ამ ნებისმიერ სხვას. აი ზუსტად უნდა ვისმინო ჩვენ მეგობრებო გარემოზე. და არ უნდა მიცე თავს ჩვენ თავს იმის უფლება, რომ ვაკეთოთ ისე, როგორც მე მინდა. როგორც სხვას უნდა, როგორც მეზობელს უნდა და ასე შემდეგ. არ უნდა ზრდეს სხვანაირად არ გამიგოთ პროფესიონალი თავის თავს ამის უფლებას. ჩვენი ადგილია და ჩვენი პროექტია. ძალიან მომწონს. ყველანაირად ვიქნები ამ პროექტში ჩართული. ასე რომ ადევნეთ თვალე. მოხდა სრულიად დემონტაჟი. ჩალაგებული. ჩამონტაჟებული არა, ჩალაგებული ზუსტად. აი ამ მონოლითური ნაგებობების, რასაც უნდა ერქოს პროფესიონალურ ენაზე სეპტიკი, მაგრამ ამასობაში იყო უბრალოდ ბეტონის ნაგებობები, აი ასეთი სახით, ასეთი მილებით ჩალაგებული, რაც სრულიად მიუღებელია. ამიტომ ამოღებულია და უნდა მოხდეს აუცილებლად მისი გაშრობა. თუ გაჟღენთილია, არც არ აქვს ძირი, აი როგორც ამას აუცილებლად პირველ მიმღებს და არ აქვს მნიშვნელობა სამივეს, საერთოდ ტექნოლოგიურად უნდა ქონდეს ძირები და არა გახსნილები. ეს არის მეორე ნაწილი მისი. ესენი რაც იქნა ამოღებული, არც არ გააჩნია ძირი. აი ძირი. აი ამას ქვია ძირი. სადაც არის წყალი. უნდა იყოს გაჩერებული და არ უნდა ხდებოდეს წყლის გაჟონვა. აი აკეთებულია სრულიად აი პირველი სექციის, რაც იქნება პირველი მიმღები. ჰიდროიზოლირება შეიკრება გადამებში საოცრებლად. აი აქაც გაჟღენთილი მასა ჩამოშლის კერაზე. სისტემურად გვექნება მეგობრებო დამონტაჟებული კანალიზაციის ეგრეთ წოდებული გაწმენდ ტექნოლოგიურად გამართულ პროცესში, აი ეგრეთ წოდებული ამოღებული ბეტონის ნაგებობებით, ბეტონის მასალით, უფრო სწორად. შეკრული რეზერვუარები, იქნება სამი ცალი, პირველი მიმღები, მიმღებიდან გამომდინარე მიმღებში უნდა ხდებოდეს, ხორციელდებოდეს პირველი ჩადენა, პირველი მიღება, დალექვა, მეორეში გადადენა, მეორეში უნდა ხდებოდეს აუცილებელი აერაცია, მესამეში უნდა ხდებოდეს უკვე 85% გაწმენდა და 85% აი სამი სექციიდან გამომავალი უკვე ჩამომდინარე საკანალიზაციო ნადენები ჩავა უკვე. აი ეს არის ის, რაც პრინციპში 20 საუკუნეში გასაკვირი აღარ არის. ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური უკვე აუცილებელი არის ტერმინოლოგია ვიხმაროთ, ბიოლოგიური გაწმენდა ხდება ამ რეზერვუარში. რეზერვუარი, რომელშიც არის გათვალისწინებული აუცილებელი ეგრეთ წოდებული აერაცია, ვენტილირება უფრო სწორად მაპატიეთ. პირველი, ეს არის მიმღები რეზერვუარის აუცილებლად. აი ეს არის ახალკვირდებით მიმღები და მიმღებში აუცილებლად უნდა იყოს ეგრეთ წოდებული გასაკვირებელი და ეს გამომავალიდან აუცილებლად პრინციპში არის ეს ჩამონტაჟდება უკვე იქნება ბოლო რაში აუცილებლად არის. თუ ჩავიხედო შიგ, ეს არის გამომავალი. აი პრინციპში მეგონი თუ დაგვირდები სიღრმეში ჩანს, არის უკვე ეგრეთ წოდებული ფილტრი, მექანიკური ფილტრი. მექანიკურ ფილტრში არის მოთავსებული ნივთიერება, ეს არის ეგრეთ წოდებული პუზოლანი. პუზოლანი არის
უზოლანი არის ბუნებრივი, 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 ბუნებრივი მასალა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად გამოიყენება ფილტრაციაში. ჩამონადენი წყლების ფილტრაციაში. აი ესეთი ნაგებობა გვექნება ჩვენ სამომავლოდ. რაც იქნება ყველა გათვალისწინებული. ორგვარი სტანდარტებით, ყველანაირი სტანდარტებით მიღებული, რაც არის 2014 წელს მიღებული რეგლამენტში გაწერილი, ანუ ამ ბეტონის ნაგებობებით აუცილებლად ჩალაგდება თანამედროვულად პირველი მიმღები, მეორეში გადამდინარე პირველში ჯერ კიდევ მეორე განხორციელდება ის თავარი მასის დალექვა. თავარი მასის დალექვა ეს აუცილებელია. გადამდინარეში უკვე პრინციპში უკვე ხდება 35-45%-იანი გაწმენდა მეორეში გადამდინარე, მეორე სექციაში გადამდინარე, მეორე სექციაში უკვე ხდება აერაცია აუცილებლად და აქტიური ბაქტერიების მოხმარება, ეგრეთ წოდებული ბიოაქტივატორი არის ხათაშორის პრინციპში ეგრეთ წოდებული აქტივატორები, რომელიც მუშაობს ანუ ჟანგბადით, ჟანგბადის მიწოდებით და არის ბაქტერიები, რომელიც მუშაობს ჟანგბადის გარეშე, ეგრეთ წოდებული აერობული და ანაერობული ბაქტერიები. ამ სისტემაში იქნება გამოყენებული ეს ორივე, აერობული, რომელიც იმუშავებს პირველ მიმღებ ბუნკერში, მეორეში ანაერობული, მეორეში და მესამეში ანაერობული პროცესი მოხდება და მთლიანი პროცესის დამთავრების ეგრეთ წოდებული 100%-იანი, უკვე 90%-იანი გაფილტრა მაინც არასდროს ბიოლოგიური იქნება 98%-ით გაფილტრა, რაც უკვე მიღებულია, მოხდება იქ. ადევნით თვალი და თქვენ თვითონ იხილავთ ამ პროექტის დამთავრებას და მის სახეს საბოლოო ჯამში. მეორე ჩანართი მეგობრები იქნება ის, რომ ეს ბუნკერები ჯერ ცარიელია. გაგიკვირდებათ, მაგრამ ან ბიოსეპტიკის შევსება აუცილებელია, რადგან როცა ეს მასა ჩაეყრება გვერდებში, აი ეს უსულ იქნება ეს მასა გარშემო აუცილებლად ქვიშა სუბთა ფრაქციის შაყრა, განხორციელდეს ეგრეთ წოდებული დატვირთვის მოხსნა სეპტიკიდან, რადგან ის არის მასალა, პლასმასი, მყარი პლასმასი, მაგრამ აი ეს მოხდება, მისი დეფორმირება არ მოხდეს, აუცილებლად უნდა შეივისოს, ამიტომ ხდება მისი შევსება გულსხენავთ. შევსების პროცესის დაწყებულია უკვე. აი ეს არის მესამე უკვე ეგრეთ წოდებული ბიოსეპტიკი, სადაც ხდება უკვე ბიოლოგიურად გაწმენდა ჩამონადენი წყლების. პირველ რეზერვუარს ხედავთ 16 კუბიანი მიმღები, რომელიც გადმოვაი აქ მეორეში. იგივე მოცულობის 16 კუბიანი აქ მოხდება პირველ ბუნკერში დალექვა ძირითადი მასის. მეორე ბუნკერში აერაციით და ეგრეთ წოდებული ბიორეაქტორის ჩართვით ბიოლოგიურად გაწმენდა უკვე წვრილი ნაწილაკების დაშლა და გადადინება მოხდება უკვე ფაქტიურად სეპტიკში სუბთა წყლის, სადაც უკვე მოხდება ბოლო გამოსვლაზე გაწმენდელი წყლის გამოსვლა. წინ იქნება ეგრეთ წოდებული სადრენაჟე მინდორი და ერთი მილი მიმავალი იქნება უკვე მიმართული დინარისკენ, ისიც სადრენაჟე სისტემით დალექილი წყალი. გაგვაწოლა პროცესმა ნაყარი მასის მუშაობა ძალიან ძნელია, რამდენი მასას ამოთხარეთ იმდენი ჩაიყარა. დღეს როგორც იქნა დავასრულე ბიოლოგიურ ბიოსეპტიკის ჩადება, უკვე ჩამონტაჟება, დაერთება ეს მილის ბროებითია, ჩაიჭრება აუცილებლად მიმღებში. ეს მიმღებში პრინციპში მეორე ბუნკერში იქნება ავტომატიზებული ნასუსი და ნასუსით უკვე იქნება მოხერხდება, რა ქვია, განხორციელდება გადასვლა უკვე ბიოსეპტიკში. ნასუსი იმუშავებს ავტომატიურ რეჟიმში, იგივენაირად აერაციას მოხდება ამ ბუნკერში, პირველ ბუნკერშიც და მეორე ბუნკერშიც. აერაცია პლუს ნასუსი, ფაქტიურად ეს ბუნკერი უკვე პრინციპში იქნება ყოველთვის ცარიელი. ასე განხორციელდა ეს ყოველივე პროცესი, რომელიც უკვე სწრაფი ტემპებით მიემართებით დასასრულისკენ. დაგვრჩა
აი ზემოთ მხარეები უკვე გამზადებული მაქვს დახურვა ზემოდან. ხოლო მის შემდეგ როცა მოხდება ტრენად უკვე ამის ამოწმენდა, გასუფთავება, დამუშავება გადამემის, გიდროიზოლირება, გადამშრალი სისტემის მოწყობა და საბოლოოდ დავახურავთ უკვე თავებს. ხდება ასე. ჩამონაძენი წყლები და შემოდის აქ. პირველი მიმღები ბუნკერი აუცილებლად სადაც ხდება ფიზიკურად ნალექის დაჯდომა სკერზე, ევეწოდებული აერატენკი, სადაც ხდება აერაცია, რეგულირებადი, რომელსაც ახორციელებს აი ეს ვენტელი. ნაკას ვარეგულირებთ ისე, როგორც არის საჭირო, როგორც მოითხოვს სიტუაცია. აერატენკი არის ჩადებული 6-იანი. აქ ხდება პრინციპში ძირითადი მასების უკვე გადამუშავება, ჩამონადენი, რაც არის აუცილებელი, და გადადენა აი ზუსტად აი მილიდან. პირველი ბუნკერი, აერაციით, ავტომატიურ რეჟიმში, აი შუაში თუ დაინახავთ, თუ შეხედავთ ყურადღებით, დაინახავთ პრინციპში, რომ არის ჩამოკიდებული ევრეწოდებული დეტექტორი, რომელიც ავტომატიურ რეჟიმში გამოიწევს ზემოთ. აერატენკი იქნება დამარული სივრცეში, სადაც უკვე იქნება საკმარისი ის დონე, დამუშავების პროცესი ჩაერთობა, ამუშავდება პროცესი, დაილექება ის მასა, რაც იქნება უკვე და რაც არის საჭირო უკვე ფსკერზე და რეგულირება ხდება აი აქ. ნაკადის ზუსტად კომპრესორი, საიდანაც იქნება ხალხ ჩადებული აი აქ. ავტომატიზირების პროცესი პრინციპში იქნება აი აქ. აქ იქნება ჩადებული კომპრესი და ამანაძებელი და ავტომატიზაცია ხდება აქ. მეორე ბუნკერი. მეორე ბუნკერში იქ პიორი და ჩამონადენი და კაფეტული წყალი. აქ პრინციპში უკვე ფაქტიურად ჩამოდის სუფთა წყალი. აი, სკაზე ხედავთ თქვენ უკვე პრინციპში. ნასოს, სადრენაჟო, საფიკალო. ან ფიკალების გაკუთვნილ ნასოს, რომელსაც აქვს სპეციალური დანა, რაც არ მოხდეს მსხვილი ნაწილაკები, შლის მას, აქუცმაცებს, ამუშავებს და ამოდის პრინციპში უკვე ზედაპირულად სუფთა წყალი. ჩამონადენი წყალი იქიდან აი ზუსტად ხდება აქ. ის ზემოდან გათვალისწინებული ერეწოდებული სამკაპი ზუსტად იმისთვის, რომ მუშაობდეს გამართულად აერაც ვენტილირება, აერაცია რა, ვენტილირებას. ვენტილირება რაც აუცილებელი არის სეპტიკისთვის, მით უმეტეს სისტემურად. ეს არის ზუსტად სისტემური სეპტიკის სისტემა მოწყობილი. ერეწოდებული დეტექტორით, დეტექტორითაც არა, დაჩეკით, რომელიც აიწეს ეგრეწოდებული პაპლავით, აიწია დონე, ნასოსი ჩაერთო, დამუშავებული მასა, ბიოლოგიურად დამუშავებული, გადაედინება აი აქ. სადაც ხდება დეარაცია. ჩამონადენი წყლები და მოპირებება აი ამბული. გადამუშავება, ვენტილირება, აბა ვიდეო და ეგრეთებული მასა, რომელსაც ჰქვია პუზოლარან აქტიური ნივთიერება, მინერალი, რომელსაც გამოიმუშავებს ვულკანური მასა. აქ კვდება ეს ეგრეთებული ბაქტერია, რომელიც ამუშავებს ამ ფიკალურ მასას და გამოედინება უკვე სუფთა წყალი, რომელიც არის მოთავსებული გამოსვლაში უკვე გამვლელ წყალში, რაც არის აუცილებელი. ჩავლოთ თავის ადგილზე, გამავალი მის ხედავთ, რომელიც გაედინება უკვე ჩვეულებრივად
Ni këta si u cesh. E di, e ka loginsa, ma. Këta asrur e buli, jetë ka të bës projekti. E këtë të buli ka mosrëni. Satër në zhëmili. Jo, me litë u sholu të arikën me da e të buli. Nësë së principi që reglamet zga të alisin e bitaris. Ta pita për i shëhe ba arikën me. Qa mëra dhe zglem ta. Në kam pita për i shëhe ba së rëmë të kundës. Principi që reglamet të dashë buli normit. Qa më vëtë kalli, cilë vëtë sa gjerë, qa më nëtë një të këllëmi, kanë në nësa kanalizacijë. Ta më thorë dhe procesi, qa më skitë, në vërë cikënë. Në nësru në mbërë lënda, më vëtë osë isratës. Isratës, sa bëllu sa kësë mi e jëhërës. Si lamaze, standartoli, rëgërës me më ahësë i jetëpës. Nësru në bëllë se ke pirë velle, në isë. Qa më nëtë një, me ore. Ta asë këtë ba ushualu të principi shu gësit këtë. Qamona dhe një me ore, qamona dhe një të kalle u gëjarës. Sa më zakotë procentit ka piltroni, të mele rëgurës këndat, septik i kide, me same. Rezervuar e se ke pirve li, me rebi, me ore, bolu ga mosrëni. Ta visi, me një të li rebit. Pra ca u cile beli. Me një të li rebit, se një të dhe boli. Panori mili, ama, a i e sas nërës. Rëjtë rëse dam tërë dhe ba, shenë e bloba. A u cile blot. A, këra në erë, së nësë përgave gëtë. Ra carës nga polisin e boli, isev dhe isev i me ore për reglamentit. Shreni i re, bom të osë, në njësë oca, sa më shavës procesi, jërës, po olu sakës. Në, e në për gjokë. A, më të gjë boli në, njësë atësë. Njësë atësë, sari gulli boli vendele, Ai, amit. Ai, amit. Uare gullurëpsë në katës. Në të dëbis, ta e ratësis. Më të hunin lëbis da mi hëtëvit. Ai, në të dëbini, në ratë në kërë që ako pëllu në për jërë zërë uash. Në katës, uare gullurëpsë. Në të tamë në të janit. Në vëtës. Në të da aparet këtë. Automatizirë, banë kompresori që arë dini ba ikni ba ik. Martëfati procesi këneba ik, automatizireba, rrasës ku, gjithë vëgjë da e gjithë me ore, fajak, me ore, bunker shuke. Qa mëna dhe një të alë këneba, uke e ka priturri sa mëzakuti procentit, mara biole gjyro të ara, me e ka një kërët. Një ka një kërët ka priturë mëkhteba. Ak, e zë bunë e bëjë procesia, së këmë në cëllë kebis. Qërë piure proces i mëkër shi mëkhteba, ta lekua, të kiti vakë. Mere es, a më gëbulli bakë më tërë. Ta vas kitak, uza kuti, santimetri, uza atë santimetri. Betoni, raca u cile belli i go më tërë. A karis gruntis këllë e bëjahon, si më tërën dinari jari, sa këmë shërgur s'ke datë. Ta më gjithë dhima më jakë zetë me ditë cëmë snakati. A më tërë majës nësusi, talu cili nësusi. Dalu cili nësusi, brincaru am këllë, për më tërë i sarisë ekskluzjuri modelebi. Ekskluzjuri modelebi, ta visi dalë bitë. Dajme bit, e sari, aji, e rari zgapari, aji dajme. Aji dajme bit, omëlis, shvill në zelë kebis, më këtë shimë të këvashis, a mu shabë si sero, a ne i tralep s'ho e lapës. Dhe ka modis, supta, ka të e dini e ba. Aji, a kitan, uke ik, i ka të këteba, princip shi ik, aji, saz, titit, nak, mit të buli, mit cin, I kama sa vëjke vërtë, vëtëm shirë, mara amis cinaris, sa dhe shkëteba. Aja, mukeri da. Ka të dhime bat qëllis e ik, mi më gjepëshi, mi më gjepëshi, në qadis këmët, ta amëdis zustat ik, isru mokës, anë të ka princip shi, ku ke u këndaut, qëllis haris, qëllis, qëllis, kapitulli qëllis, qamuna dhe një qëllis, sa kanalizasyu qëllis, haris, ku ke këteba ak. Me ure, shkamëdis paktirot dhiseti qëllë, romëne që guzlija, dinaris sarga ushot. Sarës kohë sisteme mësë. E ma shkëja zërësat më gëmë bërëbë biologi uri gacë mënda. Ta ara isi. Rëgoz këtëba orëtës. Shëni, momë cëllës. Rëgoz këtë orëtës. Standart e bitë. Reglamet e zgatëfalisin e bitë. Rësës më kërë me piradat. Ta kërë gërëj kërëta kërë bizë garëshë. Më e të osa këpëna. Këtë e më të gjithë, më da usurë
ბაკური შემეგობარს იმედია ჩვენ მეგობრობა გაგრძელდება ჩვენ უშვენიერეს პროექტია სადაც არაერთჯერ ჩამოვაგდე და ჩავერთვი მთლიანად ამ პროცესში მომწონს მათი მიმართება ან ყველაფერი წინა გვაგჯერ ეს პროცესი პრინციპში ეწოდებოდა ჯურის დამთავრებულია და სასიამოვნოა წინ გვაქ სასტუმრო სასტუმრო კომპლექსი და მისინ აუზის სისტემა აი ზუსტად იმ სასტუმროსინ წინ მიმავალი სასტუმროსინ იქნება აუზი და ზემოთა მხარე სპა ჩვენი ჯამია დღეს წყალტუბოში მეგობრებო სასემოვნო ჩემთვისაც ეს პროცესი კიდევ ერთჯერ და ერთჯერ მიმედოვნებ რომ მიმედოვნებ არა 100%-იან დაწონებული ვარ რომ ყველაფერი იქნება ისე როგორ საჯერო ნახვამდის დროებით მოგესალმებით მეგობრებო გასულთ ხო აქედან დავიწყენ ჩვენი ეპოპეა პრომეთეს ღმერთში ვიმყოფებით ისმით ხო ის ნარმი პრინციპში კიდეს გეტყობა რომ გაჩერებულია ჯერჯერობით ყველაფერი აქტიური ფაზა არ ხორციელდება ხავსი თავ ყველაფერი მოკიდებული წყალი ნაცვლელია გვახსოვს ხო აქ ვიდეოც მქონდა ნაჩვენები ჩვენი საწესი ყველაფერი კარგია როცა როგორ დაბოლოებასაც ვიღებულობთ აი ასეთი სახით გვაქვს დღევანდელი პრინციპში ეს რეალობა მშვენიერი ადგილია რატომაც არა ეს ბაყაყების მასის ეს ბუნებრივია ფიზიკურია ფიზიკა არ იცვლება შენიერი აი კიდე ახედათ ხო პრომეთეს ეწოდებული მღვიმე გამოქვაბულები აი აქედან იყო გადაღებული ეს სექტორი პრომეთეს მღვიმე კომპლექსი რომელსაც მინდა წინა საპრინციპში წინა სარატოვში ჩვენი ეპოპეა წინ გვექნება კიდე აუზის კომპლექსი იქით უკვე ზემოთ ასე ვთქვათ უკვე ჩასაბარებელი ის უკვე ჩაბარების სტადიაშია ჩვენი დღევანდელი რეალობა არის სეპტიკი სეპტიკი შეგაცოდებული ბიოლოგიურად ჩამონადენი გასაგანზე ხსნების დაწმენდა აქტიური ფაზა თანო აი ესა იქიდან მომდინარე კომპლექსიდან ეხა მივაქტა გაჩვენე ერთაი ყველაფერი ხორცილდება მემართულება იქით ჯანსაღი გარემო ეგეწოდებულია რომ უბრალოდ სტანდარტები სანიტარული ნორმების დაცვით აი აქედა შვენიერი ხედებია ეგეწოდებული წური ეს არის აქცენტი არსებული კომპლექსის მინდა კიდევ ერთხელ დაეჯა წარმატება უსრულო არსებულ კომპლექსს რატომაც არა ორ წარმატებულ პროექტებთან იქნებით ჩვენ ახლო ასე თქვა სიმჭიდროვე კონტაქტში მინდა ბაკური წარმატება უსრულო ამით დავიწყენ იმ პრინციპში ჩვენი ასე თქვა ეპოპეა ერთი წლის წინ დაწყებული არსებული ობიექტიდან არსებული კომპლექსიდან და ვამთავრებთ ჩვენ ლოგიკური დაბოლოება ყოველთვის გვაქვს ბაკური кайგე მეგონი პრინციპში რას გულისხმობთ? ამიტომ ილოგიკურ დაბოლოებას ყოველთვის მივანიჭებთ ჩვენი მასპექს, რასაც ქვია ხარისხი დონე, პროფესიონალიზმი. ამაზე არ დაყნობილი ჩვენი საქმიანობა, ჩვენ სხვანაირად არ შეგვიძლია. ასეც მოქმედებთ, ასე არის ჩვენი მომავალიც. დაგეგმარება, აი აქ ერთწოდებული პრინციპში უკვე ნაჩვენებიც იყო ეს ტელევიზორშიც. გახსნის პროცესი, ჩვენი პატრისემული მაშინ ჯერ კიდევ გახარია. გახსნის პროცესში უკვე იყო პრინციპში ჩაბარების აი ერთწოდებული ქვეორი ის სასტუმრო კომპლექსია ის არის ის ზემოდან აი საერთო პრინციპში აი ეს არის საპირფაროშო აქედან უკვე კომპლექსურად იწყება ჩვენი ეპოპეა ანუ ჩამონადენი საკანალიზაციო წყლები იქიდან მოდის კომპლექსი და ამ მიმავალი ერთწოდებული მიმართულება გვაქვს აი პირველი მიმღები იქითაც გვაქვს ზემოთ ბუნკერი შუალედური ბუნკერები ეს აუცილებელია, იმიტომ რომ მეტუმედეს ასე შემთხვევაში აი საერთო ანუ გარე ტერიტორიაა ეგრეთწოდებული. ეგრეთწოდებული საპირფარეშო, აი რომელთაც იქიდან კანალურად ჩამოედინება აი მარჯვენა მხრიდან, აი ეს ეგრეთწოდებული აი ეს აი აქედან აქეთ კომპლექსიდან 6 იქით 6 აქეთ, ანუ 12 სველი წერტილი, მთავარი მაგისტრალი, ანუ იქიდან ზემოდან მომავალი, ანუ იქიდან სასტუმრო კომპლექსი და აუზის სივრციდან. და პირველი აი ხედავთ ხო აი ძირში უკვე გამავალის არა უკვე უფრო შემავალი უკვე ჩვენს ეგრეთწოდებულ ბიოლოგიურ გამოწმეთ სადგურში აქ ჯერჯერობით მოპირკეთდება უკვე ყველაფერი და ეს ამას მიეცემა საბოლოო სახე აი ეს არის პირველი ბუნკერი ისაც დაგანახეთ ახლა პრინციპში იქიდან ჩამონადენი პირველ მიღებას აი აკეთებს აი ამ ბუნკერში სადაც ხორციელდება ეგრეთწოდებული პირველი დარტყმითი პროცესი ეს არის ყოველის მიღები ბუნკერი სადაც ხდება ძირითადი აქცენტირება
აქ ხორციელდება ერეწოდებული უკეპროცესი, რასაც ჰქვია უკე ბაქტერიის გამრავლება, აქტიურ ფაზაში გადაყვანა, შემდეგ უკე შუალედური ვაკვირდები, თუ აყვანილი არის უკვე პრინციპში კომპრესორი, ერეწოდებული სამედიცინო და ჩვენ პრინციპში მოხარ ავტომატს არა. ვაუ, ეს ტაიმერზე აყვანილი, ტაიმერის საშუალებით იქნება ციკლი, ანუ ციკლი მომუშავე კომპრესორის აუცილებელი არის მიწოდება, ჟანგბადის რეგულირება აუცილებელია, გადამეტებული დაუშვებელია, პირიქით ჟანგბადის უკმარისობა დაუშვებელია. აი თუ ჩვენი აქტიურ ფაზაში ვაკვირდები, ხო, მას გესმის, აი, ფორციელდება ერეწოდებული აერაცია. აერაციის გარეშე ბაქტერია არ მუშაობს. აქ უკვე არის დაკვირდებული პრინციპში ერეწოდებული აქტიური ბაქტერია, ესე ჩვენი მოხავა, ასეთ პრინციპში. მისი გამრავლება, ეს არის საწყისი ბაზისი, ის საოცილებელია. ელექტროერეწოდებული ფარე აყვანილი ავტომატებზე, გათვისის პროცესი კომპრესორის ტაიმერზე აყვანილი. ტაიმერიდან ამაკეთან გადამინარე გვაქვს აი მეორეში. აკასა პრინციპში უკვე ჩაშვებული ერეწოდებული ტიტიუაზე ნასოსი, რომელიც პრინციპში დონის აწევის შემთხვევაში უკვე აქედან არის მიმართება აი ხაი თუ პრინციპში გვაქვს სექციური, ნახეთ 1 2 3 აუცილებლად ვენტილირება ფანური მილის ზემოთ როგორც სასუნო კომპლექსში 4 4-დან უკვე არის გამდინარე იქ. ანუ შემოსვლა იქ აქტიურ ფაზაში ბაქტერია მუშაობს, გამოსვლა აქაც ნახევარ დონეზე დონე არის დარეგულირებული ისე რომ აქაც მუშაობს ბაქტერია, აქედან გადაედინება აქ. აქაც ხორციელდება ეს პროცესი. და რასაც ხია, ვაკვირდები ხო? აი ქვემოთ ოფენებიდან ამოღება ხდება, აქაც აერაცია ხდება ზუსტად აემის საშუალებით, იმიტომ რომ ვენტილაცია როცა ერთობა ეს ფაზა ფიზიკა არის ხდება დახურული ბაკეტების სივრცეა, ავტომატურად პრინციპში აერის შეიძლება აერის შტანთქმა მასების ეს არის აუცილებელი აერის განში, არაფერი არ ხორციელდება. იქ ხდება უკვე პრინციპში ეგეცოდებული მუშა პროცესი და ბოლო გამოსვლა აი აქ. გახსოვთ ხო, ეს საეგეცოდებული მასა არის პუზოლანი. მინერალური ეგეცოდებული ვულკანური მასა არის, სადაც უკვე დაკვირდებული არის პრინციპში აქაც ბაქტერია აქტიურ ფაზაში გამოსვლაზე. და არის გამდინარე. წარმოიდგინეთ, ანუ აქედან უკვე პრინციპში დონე არის გამდინარე. გამდინარე, აი, მოგეძებით ხო, ფოკუსირებას დავაკეთებ. და იქ და პრინციპში უკვე არის გაერდინება. აქ ფაქტურად არა გამოდის, უკვე გაფრთხული გადამუშავებელი ხარ. ასეთი არის თამიდურობა. Ну, а მოწესრიგდება ხა დღეს დავამთავრე პრინციპში ეს პროცესი. და გამდინარება ხდება აი ამ სექტორიდან. აი აქ შუალედურში ჩაედინება უკვე გაფრთხული წყალი, მიედინება უკვე იქ. აი მეზე ჩვენ ახლა აყვანილი გვაქვს პრინციპში ეგეთოდებული რეჟიმზე. რასაც ქვია აი გათიშის პროცესში და ავტომატიურ რეჟიმზე გადასვლა ის ნიშნავს იმას, რომ თვითონ ავტომატურად ჩაერთვება. ციკლი შესრულდება, თვითონ ჩაერთვება. მოგვიდებით ხო, გვესმის ხო? გამოსვლა პირველი ფაზა. ჟანგბადით. ჟანგბადის გარეშე გრაფიკი ხორციელდება. ყველაფერი ხდება ჟანგბადით. ასეთი არის სამეგრელობა. მოშენებული არის ეს არსებული პროცესი. ხო, დავით. დაალაგდება, აქ მოპირკეთდება კიდე. დაალაგდება უკვე პრინციპში და იქნება ეგრეთ წოდებული უკვე ზონა, სანიტარული ზონა, სადაც იქნება მომსახურების ზონაზე. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე. ვენტილირება აუცილებლად, გასვლა ბიოლოგიურად გაწმენდილი წყლის სასმელო კომპლექსის არსებული ეს პროცესი ჩაბარებული სანიტარული ნორმების დაცვით. რაც ნიშნავს იმას, რომ შევინარჩუნოთ ბუნება, შევინარჩუნოთ ბუნების იერ ისე როგორც არის. კეთილი და პატიოსანი, მომავალ შეხვედრამდე.